ამ ვიდეოში მოდი ვილაპარაკოთ პარალელურ წრფეებს, ესე იგი. რა არის პარალელური წრფეები? რომ წარმოვიდგინოთ რაიმე სიბრტყე, მაგალითად, ეს ეკრანიც ახლა ასწუვრებ სიბრტყე არის და ეს შავი ზედაპირი. ამ სიბრტყეზე თუ მაქვს ორი წრფე, ისეთი, რომ ერთმანეთს არასდროს არ გვხვეთენ, მაშინ ესენი არიან პარალელური წრფეები. აი, მაგალითად რომ ავიღო, ეს რომ იყოს ერთი წრფე და ეს რომ იყოს მეორე წრფე და ესენი რომ მიდიოდნენ ზუსტად ერთი მიმართულებით, ან წარმოვიდგინოთ რომ ერთი მემართულობით მიდიან, ახლა შეიძლება იდეალურად ვერ დავხაზო მაგრამ მაინც. ანუ თუ არასდროს არიკვეთებიან, მაშინ ეს წრფები არიან პარალელური წრფები. ხედავთ აგნიშნავენ ხოლმე აი ესეთი ისრიც, აი ასეთ ისარს უკეთებენ ორივეს, რაც რაღაცნაირად გულისხმობს აგნიშნასავით აღ შეთანხმებასავით რომ ესენი არიან მართლაც ერთი მემართულობის მქონე, ანუ პარალელური წრფები. მოდი ამას დავშლი, არ მჭირდება. ესე იგი, წარმოვიდგინოთ ესეთი წრფე, რომელიც კვეთ სამაც, ანუ აი ამ პარალელურ წრფებს, ამ წრფეს გაგიკვირდებათ და უწოდებთ მკვეთ წრფეს. კვეთი ამ შემთხვევაში გადამკვეთი ეგრეთ წოდებენ. ესე იგი, როგორც ორი პარალელი და მაგათი მკვეთი წრფე, ანუ გადამკვეთი წრფე იგივე. ახლა მარტივი შესამჩნევი არის რომ აი ეს მკვეთი წრფე ამ პარალელურ წრფეებთან რაღაც კუთხებს ქმნის. და მოდი, დავხაზოთ რა, ანუ აღვნიშნოთ ეს კუთხები და გამოვიკვლიოთ ამ კუთხეებს შორის როგორია მიმართება. ეს არის ერთ-ერთი კუთხე, რომელიც იქნებოდა შემდეგ ეს მეორე, უბრალოდ აღნიშნავ ჯერ მეტი არაფერი, ეს მესამე და ესეც თქვაც, აი ეს იყოს, ესეც მეოთხე. აი ესე. ესე უბრალოდ იმით აღნიშნავ ერთმანეთს კან გამოვაცალკეო, თორემ რაღაც ასეი გამომივიდოდა და ის გავსებოდა ერთ ფიგურას და არ იქნებოდა ლამაზი. მოკლედ, ახლა რა შემიზღليا თქვა ამ კუთხეებზე. ერთი პირველი, რაც შემიზღლე თქვა, არის ის რომ სასა ხოთ აქ რაღაცები ერთმანეთს ტოლი უნდა იყოს აუცილებლად და თუ კარგად დაუკვირდებით მართლაც აღმოაჩენთ რომ ძალიან ბევრნაირად შეიძლება გამონახვა წვილების მარტო კი არა ქვემოთა სიტუაციაშიც როცა კუთხევი ერთმანეთის ტოლია და პირველი მოდი დავიწყებ შესაბამისი კუთხებით აი მაგალითად რომ დაუკვირდეთ ახლა ეს კუთხეა ეს პირველი აგური сфеრიკალთა აღნიშნული კუთხე როგორ მივიღეთ მივიღეთ ყვითელი წრფის და აი ამ ყვითი წრფის გადაგკეთეთ ам კუთხეს გააჩნია შესაბამისი კუთხე, რომელიც მიიღება ისევ ამ მკვეთით, თუმცა უკვე მეორე წრფესთან. ანუ აი აქ. აი ეს ორი კუთხე არის ერთმანეთის შესაბამისი კუთხე. მაგალითად, თვქვა 70 გრადუსი თუ ერთ-ერთი მათგანი, მეორეც იქნება 70 გრადუსი და რომ დაუკვირდეთ, თითქოს მართლაც ეგრე უნდა იყოს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთსა და იმავესაკეთებს ეს მკვეთი ორივე წრფესთან. აი, მსგავსი სიტუაცია რომ დავხაზო, მაგალითად, აქ რომ მქონდეს მსგვანა irradi გადაკეთილი ესენი, თვქვა ფრო უფრო მეტად უფრო მეტად დახრილი რომ იყოს, ანუ იქით ნაკლებად დახრილი რომ იყოს, ხო? თვითონს ჩანს რომ ეს კუთხე მართლაც ამ კუთხის სტოლი უნდა იყოს. რაღაცნაირად რომ წვალოთ ეს მკვეთი, გამოჩნდება რომ მართლაც ეს კუთხეებიც ერთნაირად იცვლება. ესე იგი, ორივე ეს არის ერთმანეთის სტოლი. ახლა გარდა ამისა, ანუ მარტო ეს წველი ხომ არ არის შესაბამის კუთხეებს. სიმბოლოში თვითეულ კუთხეს თავის შესაბამის კუთხე გააჩნია. მაგალითად, ეს დიდი წვანე კუთხე არის აი ამ კუთხის შესაბამისი. შემდეგ აი ეს მოცის პრო კუთხე არის ამ კუთხის შესაბამისი და ეს წિતელი არის აი ამ წિતლის შესაბამისი. ესე იგი, პირველი რაც შეგვიძლია დავצეროთ არის ის, რომ შესაბამისი კუთხეები ტოლია. ჩვენი ესე იგი, შესაბამისი კუთხეები ტოლია. პირველი მნიშვნელოვანი რაღაც რაც დავადგინეთ, ორი პარალელური წრფის და ერთი მკვეთი წრფის ერთობლიობით. ახლა შემდეგი წვილი, შემდეგი წვილის ტიპი უბრალოდ რომელიც არსებობს არის ვერტიკალური იგივე მოპირდაპირე კუთხები. ამ ზოგერ ვერტიკალურს უწოდებენ, მაგრამ ცოტა დამაბნეველია ესში რა, だმიტომ გავითვალისწინოთ რომ მოპირდაპირე კუთხები იგიoles ხმებო. და ახლა რას ნიშნავს ეს? მაგალითადს. აი თუ დაუკვირდებით აი ამ აგურისფერ კუთხეს მოპირდაპირე და აქვს აი ეს ცისფერი კუთხე. და თუ დაუკვირდებით ახაც და აი ამ ვითარებაშიც რაღაცნაირად აი ეს მოპირდაპირე კუთხეები თვითონ ერთმანეთს ზომისაა. ნამდვილად აღმოჩნდება რომ მოპირდაპირე კუთხეები ერთმანეთის ტოლია. ან ეს ცისფერი კუთხე, აი ამ აგური სფერი კუთხის ტოლი. ამიტომ ესეც იქნება 70° და აქაც ანალოგიურად. უკვე უკვე თან საინტერესოა რომ ორი გზით შეგვიძლია დავადგინოთ უკვე რომ ესეც 70°ა. ერთი იმით რომ აი ამ კუთხის მო პირდაპირა კუთხეა და მეორე იმით რომ აი ამ კუთხის შესაბამისი კუთხეა. და ორივე გეობნებ რა რომ 70°ი უნდა იყოს ესე რომ ჩვენი უბრალოდ ლოგიკურად ეწყობა ყველაფერი ამ სიტუაციაში. ახლა ანალოგიურადაც აი ეს კუთხე და ეს კუთხე ერთმანეთის მოპირდაპირე არიან და ტოლები იქნებიან. ესენიც ერთმანეთის მოპირდაპირე არიან და ტოლები იქნებიან. იგივე ვერტიკალური კუთხეები. ჯერ არაფერს ვაწერ ამათ, ეგ იმიტომ რომ ამათი გრადუსული ზონის გაგება შემდეგი ნაბიჯი არის დაoverline მირჩვენი ჯერ დავწერო ახალი დასკვნა, რომ მოპირდაპირე იგივე ვერტიკალური კუთხეები ტოლი ამ ესე იგი ეს მეორე საინტერესო რაღაც რაც დავaddWidget-ნას რომ თულმე ვერტიკალური კუთხეებია ტოლი. კარგი. ახლა შეემდეგი რასაც შეგვიძლია დაუკვირდეთ არის ასეთი რაღაც. აი მაგალითად რომ წარმოვიდგინოთ, აი ამ წრფეს რომ შევხედოთ და ვთქვათ მინდა გავიარო მთელი AES აგურისფერი და მწوانه градуსული ზომები ასე თქვა. ანუ იმდენით მოვbrunდები რომ ჩემი მოbrunნება შეიძლება ამებოდოს აი ამ градуსულ ზომას პლუს ამ градуსულ ზომას. რამდენითაც მოვbrunდები რომ დაუკვირდები ეს იქნება 9x3 წრეწირის შესაბამისად. ანუ 9x3 წრეწირის ტოლფას კუთხურ градуსულ ზომას გავივილი ასე თქვა. რაც ნიშნავს იმას, უფრო მარტივად რომ თქვა, რომ ეს ორი კუთხე გაშლილი კუთხეს ადგენს ერთად. ანუ მართლაც აი წრფე არის აქ და თუ გავიარე მთლიანად ეს ორი კუთხე, მართლაც ისევ ამ წრფეს უბრუნდები ასე ვთქვა. ანუ მოკლედ რომ ვთქვა, რომ დაუკვირდეთ ეს ორი კუთხე ადგენს ერთად გაშლილი კუთხეს. ესე იგი ეს თუ 70-ია, ჯამი უნდა იყოს აუცილებლად 180, რადგან გაშლილი კუთხე არის ეს. და შესაბამისად გამოდის რომ აი ამ წვანე კუთხის გრადუსული ზომა იქნება 110° კონგრეტულად ამ შემთხვევაში. ახლა ეს თუ 110ა, ამისი მოპირდაპირე არის ეს წિતრი კუთხე და ესეც 110 უნდა იყოს, ხო? ან სხვაგვარად შემიძლია მეთქვა, რომ აი ამ 70° -დან ესეც ადგენს გასლი კუთხეს და ამიტომ 110 უნდა იყოს, ხო? ან შემიძლია მეთქვა, რომ ამასთან ადგენს აა გასვე კუთხეს და ისევ და ისევ 110 გამოდის. გარდა ამისა, ვთქვით რომ აი ამ კუთხის შესაბამისად არის აი ეს კუთხე, ესე იგი ესეც 110 გამოდის. ისევ და მოუგइदებდა შემიძლია ამაზეც დამესქონა რომ აი 70°C-ის 70°C-დან ერთად ადგენს კაშლი კუთხეს და 110° უნდა იყოს, ხო? და બોლोस აი ამ კუთხეზეც უკვე შეიძლება დავასკვნა იმით, რომ აი ამ 110°C-ის მოპირდაპირეა და მაგითომ უნდა იყოს თვითონაც 110. ან შეიძლება დავასკვნა იმით, რომ აი ამ 110°C-ის შესაბამისია და უნდა იყოს 110. ან შეიძლება დავასკვნა იმით, რომ ამ კუთხესთან ან ამ კუთხესთან ორივესთან ადგენს 180°. 70°C-ის შემთხვევაში აი ამ წრფეზე სა, ოკეი, და ამ მცისფერिक კუთხე შემთხვევაში ამ წრფეზე, აგოლისფერის შემთხვევაში აი ამ წრფეზე. ასე რომ, მილიონნაირად გამოდის, რომ ესეც არის 100 10°C. კაი ბატონო, ეხლა ამ ცოდნას მომავალ ვიდეოებში უკვე რაღაც კონკრეტული ტიპის მაგალითებზეც გამოვიყენებთ.